საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქართველოსთან დაკავშირებულ პროგნოზს ცვლის. მაჩვენებელი ამჯერად შემცირებულია. მსოფლიოს განახლებულ ეკონომიკურ მიმოხილვაში ორგანიზაცია პროგნოზირებს, რომ 2016 წელს საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 2.5% იქნება, ნაცვლად სამისა. 2017 წლის მაჩვენებელი კი 4.5%-ით განისაზღვრა. შეგახსენებთ, რომ 2015 წლის ოქტომბერში გამოქვეყნებული პროგნოზით ფონდი 2016-17 წლებში საქართველოში ეკონომიკის 3%-იან და 5%-იან ზრდას ელოდა. ფასების მხრივ კი სავალუტო ფონდის პროგნოზით წელს საქართველოში სამომხმარებლო ფასების ცვლილება 4.3% იქნება. 2017 წელს კი ორგანიზაცია ინფლაციის 4.5%-იან მაჩვენებელს პროგნოზირებს.